მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და მოვიდა კვლავ კიდევ ერთი ლამაზი საღამო თუ ცივი, მაგრამ არა უშავს სამაგეროდ კარგია საღამო ჩვენთან ყოველთვის კარგი ამინდი გვხდება. დღეს დედაენის დღე არის და გილოცავთ ყველას და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ყველაზე რთულ მომენტში დადგა იქ, სადაც უნდა დამდგარიყო და შევინარჩუნეთ ჩვენი ენა, რომელიც არის უნიკალური მსოფლიოში. ყველას გილოცავთ ამ დღეს და სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით დავიწყოთ მეგობრებო. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2377 ტირაჟი გვაქვს დღეს, 121,000 ლარზე მეტი ჯექპოტი და 10,000 ლარზე ავიდა უკვე ჩვენი მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა დღეს საღამოს რა მოხდება. 3 2 1, ჩვენ დავიწყეთ. მორიგი სამუშაო კვირა და პირველი, ასე ვთქვათ, ორშაბათის ამბავში ვნახოთ აბა 2377 ტირაჟი როგორ გაგვახარებს, როგორ იმოქმედებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი, რა განწყობაზეა, რა ბურთები იმარჯვებენ და ჩამოგორდებიან და რა ბურთები შემოხაზეთ თქვენ, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ამათი ერთმანეთთან დამთხვევა. 28 უნდა იყოს პირველი ბურთი, დიახ, 28-მ გახსნა 2377 ტირაჟი, პირველი ბურთი ცნობილია, ის არის 28. პირველ ბურთს მოსდევს უცილობელ მეორე და ეს მეორე ბურთი არის სამიანი. სამიანი არის მეორე ბურთი. 28-ის შემდეგ სამიანიც ჩამოგვიგორდა, მესამე ბურთის ჯერია 121,000 ლარზე მეტი ჯექპოტია და მთავარია ოქროს ბურთმაც გაგვახაროს დღეს. 24 მესამე ბურთი უკვე სამი ბურთი გვაქვს 2377 ტირაჟში. კარგად მივდივართ მეგობრებო, ახლა მეოთხე ბურთი იქნება უეჭველი. ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი, აი, გაგვახაროს ოქროს ბურთმა თქო და ჩამოგორდა კიდევაც ოქროს ბურთი მეგობრებო, 2377 ტირაჟიც ოქროს ბურთიანია. ახლა კიდევ ორ ბურთს ველოდებით ნამდვილად და იცით თქვენ რომ ბოლოს საბოლოო კომბინაციაზე თუ რომელიმე თქვენდაგანის ბილეთში ან რამოდენიმე თქვენდაგანის ბილეთში დაჯდა ხუთივე ბურთი, ჯეკპოტი გათამაშდა ან გაიყო. 34 არის ბოლოს წინა ბურთი და იქვე მეზობლად 33-იც ჩამოგორდა. ასე დავამთავრეთ 2377 ტირაჟი საბოლოო კომბინაცია და გადავიმეოროთ, წავიდა. 28, 3, 24, 34, 33 და ოქროს ბურთი. აბა დაველოდოთ შედეგებს მეგობრებო. დედა, 28, 23, 24, 20, 28, 3 ბოდიში, 24, 34, 33, გავყევი ოციანებს. 34, 33 და ოქროს ბურთი. სანამ შედეგები იქნება მეგობრებო, მანამდე რაღა თქმა უნდა ჩვენი YouTube არხი გელოდებათ და ლოტო.გ მეგობრებო, ლოტო.გ, რომელზეც შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ ოქროს ბურთის ბილეთები და 642-ის ბილეთებიც და იცით რომ ხვალ სამშაბათია და 642-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ 1,900,000 ლარზე მეტი ჯექპოტი ჩვენთან რა ხდება? ვახ, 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 ესე იგი ყოველი ოქროს ბურთის ამოსulis შემდეგ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ცდება და ერთი ნაბიჯით. 731 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ხუთი ადამიანი იყო ერთი ნაბიჯით, ერთი ბურთით ჯექპოტთან, მაგრამ სამწუხაროდ ვერა და აი ასე დამთავრდა მესამე კატეგორიაზე ხუთმა თქვენდაგანმა იმარჯვა სამწუხაროდ. არა უშავს, ოქროს ბურთი ხშირად ამოდის, კარგად იქცევი ლოტოტრონ. მოკლედ, ვნახოთ აბა ხვალ რა იქნება, ყველას მოგება.